გამარჯობა, მე ვარ ვარდენ მაჭავარიანი და ჩემი ერთი დღის რუტინას მოგიტყვები. დილით ავდექი, ჩემი 7000 დოლარიანი შარვალე ჩავიწვი და ხალხის დასაბოლებლად გავიშურე. შუადღეს წავედი და ლეკვებთან ერთად ვიდეო გადავიღე. მინდოდა რომ კეთილი და ცხოველების მოყვარული გამორჩენილიყავი. აქ ბავშვთა სახლში მივედი და ვითომ შმაკლავდი. არა და მეზიზლება ხელოსნები. ღარიბები არიან ეგენი. სახელიდან და გვარიდან გამომდინარე ხანდახან ვარდან მამიკონიანსაც მადარებენ. განსხვავება ის არის, რომ იმან შუშანი კი აწამა, მამაჩემმა კიდე ნახევარი საქართველო. პერერივის შემდეგ მეტროსთან მივედი და ისეთი ვიდეო გადავიღე, თითქოს მეტროთი დავდიოდე და მწყოლი და დაცვა მე არ მემსახურებოდეს. ქუჩაში ბიძა კაცები ხშირად მაჩერებენ, რაც მოძრაობის წევრებს ადინებენ და კითხულობენ, მე და მაგათი თესლის შთამომავლობა სად არისო. ამიტომაც ავდექი და ვარძიაში წამოვედი. აქა ვარძია. ამის შემდეგ საახალწლო სოფელში წავედი. ეს არის პირველი სოფელი, რომელშიც ყოფილ ვარ. მე ძირითადად ბრიტანეთები და ბაქსუდები და კემბრიჯები და ეგეთები რა. ფეხბურთი ძალიან მიყვარს და შესაბამისად ამ ვიდეოში თბილისის დინამოს ფორმა ჩავიცვი. საღამოს თოვლი მოვიდა. ამიტომ ჟურნალისტს კომენტარი მივეცი, შემდეგ მოუფსი და თოვლზე სახელი ვარდენი დავწერე. დღის ბოლოს ჩემს ხუთ ხანდამჭერს შევხვდი და პირობა მივეცი, რომ როგორც ვანდების რევოლუცია მოხდა, ასევე მოხდება ვანდენის რევოლუცია. ეს იყო ჩემი ერთი დღე, რომელიც მე და მამაჩემმა დავგეგმეთ. მადლობთ ყურადღებისთვის.